პროექტ ენიგმა საერთაშორისო კონფერენცია დღეს ქუთაისში მდებარე პარლამენტის შენობაში გაიმართა. შეხვედრის მთავარ თემას საქართველოში ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის განხორციელება წარმოადგენდა. კონფერენციაზე განიხილეს ყველა ის საკითხი, რასაც სამომავლოდ საქართველოსა და ევროკავშირის შორის სავიზო რეჟიმის გამარტივებას მოჰყვება. იუსტიციის მინისტრის მოადგილემ დღეს იმ ნაბიჯებზეც ისაუბრა, რომელიც საქართველოს მთავრობის მხრიდან სავიზო რეჟიმის გამარტივების მხრივ გადაიდგა. რა შეეხება ჩვენს მიერ ვიზა ლიბერალიზაციის გეგმების შესრულებას, ამის საუკეთესო მაგალითია ამას წინანდელი გამოქვეყნებული ევროპული კომისიის მოხსენება, რომელშიც პირდაპირ წერია, რომ ვიზა ლიბერალიზაციის მეორე ფაზის მოთხოვნების მიხედვით, ოთხივე ბლოკის მიმართულებით საქართველო პასუხობს საუკეთესო ევროპულ და საერთაშორისო სტანდარტებს. ახლა მუშაობა უნდა გაგრძელდეს, წინ ასევე არის რიგის სამიტი და ჩვენ ყველა მოველით, რომ საქართველოს ასეთი პროგრესი აისახება დეკლარაციაში. ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა საქართველოს მოქალაქეების ევროპის ქვეყნებში უვიზო მიმოსვლას გულისხმობს. ეს შეამცირებს იმ პროცედურებს და ხარჯებს, რაც აქამდე იყო. პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს მთავრობისთვის, რადგან მათი მხრიდან ძალიან ბევრი საქმეა გასაკეთებელი, რაც ახალი სამართლებრივი ბაზის შექმნას და არსებულის დახვეწას გულისხმობს. კონფერენციაზე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და პედაგოგები დაესწრნენ. შეხვედრისას იმ პროექტებზეც ისაუბრეს, რომელიც ევროკავშირის მიერ ფინანსდება და საქართველოს ევროატლანტიკურ სივრცესთან დაახლოებას ეხმარება. მიხარია, რომ პედაგოგებს გვაქვს წვდომა ევროკავშირის ინტეგრაციის და ვიზა ლიბერალიზაციის საკითხთან მეტი ინფორმაციის საზოგადოებისთვის მიწოდებას ან თვალსაზრისით და ძალიან მინდა, რომ სკოლები აქტიურად ჩაერთოს სხვადასხვა საგანმანათლებლო პროექტებში, რომლითაც მოსწავლეების დაინტერესება იქნება ევროპული კულტურით, განათლებით და რა თქმა უნდა ჩვენი ეროვნული ტრადიციების ღირსეული შეჯერებით. კონფერენციის პარალელურად პარლამენტის ფოიეში ქართველი ფოტოგრაფების ნამუშევრები გამოიფინა, რომელთა თემატიკასაც ევროკავშირთან ურთიერთობა და მიგრაციის პრობლემები წარმოადგენდა.